dava sulu pelo chegou lá a mim o meu mexendo barão oposição ramudo ele mexendo tudo isso aí cara me é claro expert do azom assim aquela charchan deu se isso não é tipo isso é claro roça gamuat cada aí esse direito do lozungi então meu tan chance o mecanismo bem bolum de gatrulho yarari da dadza mi diyor san ziroto ise ro cer topi armogizebiya sadga ara seriozul gamayqure ceruna gatrulili iqos qvelaferi da magdazaxebas visebdzi bolum momentchi sheiloba ertik veris adreb zolamd ise ro es dadzaxeba kholot achens molodis da gatrulebul molodin gatrulebit upro dzime dartmas meaqenas opozitsias vidre kheis amiton ise da ise men ben problemas miknes is ro ara seriozuli khelisupleban qvars es kitkhadia da miar mino problema mkhondes imizgan ro ara seriozuli opozitsia ikne ian tsada serti kitkhvaqs tsanam pasus patskhs movitsmet et kitkhvas avomete dane seriozuli informatsia arsebobs qol shevtkhish mevendobi im adamianebs vits mitkhres rom telekompaniya rustaviorshi praktikulats ukve datsqebulia saarchemo klipebis momzadeba khelisuplebis khridan tken rit tken ritvis khart mzad ара да версия да трату амзадებს ხელისუფლება ამ კლიპებს აშკარად ეტყობა რომ ამზადებიან გასაგებია რითაც ამბობთ არის ეს შეიძლება ბატონო რა თქმა უნდა გეცნებათ შესაძლებლობა მაგრამ თალიკო უპირველეს ყოვლისა მინდა ტელემაყურებლის საყურადღებოდ აქ დამსრე ახალგაზრდების საყურადღებოდ და რა თქმა უნდა თქვენ მოგმართოთ ნათრახიანების საყურო თქვენ მოგმართოთ რომ გამორიცხულია პირადად ჩემის მხრიდან განსხვავებული აზრის მოსმენა განსაკუთრებით არა პოლიტიკოსის არამედ ექსპერტის საზოგადოების მხრიდან მაყურებელი პიროვნებიდან რომ არ იქნათ ჩემს მიერ მიღებული მაგრამ ვიტოვებ უფლებას იმისას რომ გარკვეულწილად დავეთანხმო თქვენეულ შეფასებებს და გარკვეულ ნაწილში მე მათ არ დავეთანხმო იასაუბრობდა წევან ჯერ იანვრის მოვლენებზე 20 იანვარი ჰქონდა მხედველობაში შემდეგ უცებ მაისის მოვლენები რომელიც ოდოიათი და ჩოხებით დაგვამახსოვრდა რა მნიშვნელობა ამას თუ აქვს პრინციპული მნიშვნელობა დოუნანა იყო მაშინ ხო მე მგონი მარტო ეს არ იყო მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ იყო მთელი რიგი შეცდომები რომელსაც ჩვენ თავი ვერ გავართვით კერძოდ სახელმწიფო აპარატის ჩამოშორება საარჩევნო პროცესიდან, ანუ ადმინისტრაციული რესურსისა და ფინანსური რესურსის გამორიცხვა ერთი საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ, რამაც პრინციპში გადაწყვიტა ეს ყველაფერი. ხო, თლად მიტოვებული არ ყოფილა ეს, მაგრამ არასაკმარისი იყო ჩვენის მხრიდან ძალისხმევა. მე პირადად ერთ-ერთ რაიონში, რეგიონში ვიყრიდი კენჩს, ეს ის რეგიონია, სადაც გუბერნატორმა გალახა პირდაპირ მნიშვნელობით ოპოზიციონერი ორი ახალგაზრდა. ახალგაზრდა ხეზე მიიღო და იარა. არა, ნუ ახლა კლადესე არ იყო, კარგად გალახა, თუ შეიძლება ასე ვთქვა, ძიმედ გალახა და ნუ შემდეგ ისე წავიდა მოვლენები, რომ ჩემი ამ რეგიონში ჩასვლის შემდეგ, ახლა მე არ ვიბრალებ მარტო, ეს გუბერნატორი იქიდან მოიხსნა და მინდა გითხრათ, რომ მსგავსი ტიპის მოქმედებებს არ ქონია ადგილი, მაგრამ გაჩნდა დიდი რაოდენობით ფული. გაჩნდნენ დიდი რაოდენობით და ჩუმად მომუშავე შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურის თანამშრომლები. ანუ საშუალებები იყო სხვადასხვა, იყო ხისტი მოქმედება, იყო მოსყიდვა, იყო დაშინება, იყო ასე შემდეგ. კი ბატონო, ვერ აუვედით ამ სიტუაციას, მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმას, ასე ვთქვათ, ხალხს რა როლი აქვს, ამომრჩეველს რა როლი აქვს ამ პროცესში. ბატონმა რამაზმა წაგან აღნიშნა, რომ ხშირად საერთაშორისო საზოგადოება აფასებს კრიტიკულად უნდობლობას უცხადებს კონკრეტულ არჩევნებს და ის არჩეული მაინც არ მიდისო. ცალ-ცალკე არცერთი არ ჭრის ბატონო რამაზ. თუ მარტო საერთაშორისო საზოგადოება აფასებს ლუკაშენკოს არჩევნებს, ხოლო იქ ხალხი არ იქცევა ადეკვატურად, შედეგი არ დგება. თუ როცა მარტო ხალხი იქცევა, მაგრამ საერთაშორისო საზოგადოების შეფასება არ გახლავთ ადეკვატური, არც მაშინ დგება შედეგი. ეს მომენტი უნდა იყოს აუცილებლად სინერგიაში, აუცილებლად თანხმედრილად. ერთის მხრივ ოპოზიციის პასუხისგებლობა ბატონმა მოკა. ხალხი და საერთაშორისო ორგანო. ოპოზიცია რომ თანამიმდევრული ყოფილიყო შარშან იანვარში მოეპოვებინა საზოგადოებრივი მაუწყებელი სასამართლო ცესკო. რაც შეეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის მოპოვებას, მე მაშინ პარლამენტში გახდით და გადაჭარბებული, ასე ვთქვათ, იმედები გქონდა თქვენ რომ ვინმე
რამის მოპოვებას აპირებდა, მაშინ და ამის რეალურად შესაძლებლობა იქნებოდა. აქ საკითხი დგას მარტივად. შავშანდელი საპარლამენტო არჩევნების დროს სიტუაცია გახდა ასეთი. 1/3 იყო ხელისუფლების ელექტორატი წინა პერიოდში, წინა საარჩევნო პერიოდში. 1/3 იყო ოპოზიციის, ასე ვთქვათ, ელექტორატი და 1/3 იყო, ასე ვთქვათ, აუთვისებელი პრეფერენციების არ მქონე, შეიძლება ასე ვთქვათ. და აი მათზე მუშაობა იყო არაჯეროვნად წარმართული. როდესაც არჩევნების გულისხმობს. საპარლამენტო არჩევნების გულისხმობს. როდესაც მეწერან ირაკლის ეუბნებოდი, რომ მექანიზმები უნდა იდოს მეთქი შიგნით, მე იმ მექანიზმებზეც მაქვს საუბარი, რომ დღესაც საკმაოდ მაღალია პროცენტი პრეფერენციების არ მქონე ამ მრჩევლისა. დღეს უფრო მაღალია. დღესაც საკმაოდ მაღალია. მათთან ყოფნა არის აუცილებელი და საჭირო. მათთან მისვლა არის აუცილებელი და საჭირო. მათთვის დაჯერება არის აუცილებელი და საჭირო, ბატონო რამაც. ამას გულისხმობ მე. და დღეს საუბარი როგორ ვაპირებთ და ისე ვაპირებთ, რომ ჯერ ის ადამიანები უნდა მიხვდნენ რას და როგორ თავაზობთ. არა პიროვნებას, ამის მაგივრად ეს იქნება. არამედ თუ გნებათ სოფხედველურ მომენტსაც, თუ გნებათ პროგრამულ მომენტსაც. გახსოვთ ამას წინათ ჩვენ ერთ-ერთ შეხვედრაზე ვიყავით და პროგრამაზე დავიწყეთ საუბარი. ძალიან ბევრ იქ მყოფ სიცილათაც არეყო რა დროს პროგრამაა. გასაგებია ზოგს არ უნდა ეს პროგრამა და აქ ითქვა რომ ეჩქარება. ჩქარა უნდა შევარდეთ, უნდა დავამთავროთ, მაგრამ აქ არის მთავარი რამ პასუხისმგებლობის საკითხი. პასუხისმგებლობის გაცნობიერება უნდა მოხდეს იმ ძალის მიერ, რომელიც ამ წელს ციხებს თავის თავზე. ჩემს ნამოქმედ არის მე ქვაქვაზე სარყოფილა ვაწე არ გამოვა, თორე მე ნახეთ თქვენ მეორე მისა და მესამე მისას მიიღება. ამიტომ მე გეუბნებით, რომ როდესაც საუბარია იმაზე, როგორ და რანაირად ვაპირებთ, ეს უნდა იყოს იმ პოზიციების თანხმედრი, იმ განწყობების თანხმედრი, რომელიც არის საზოგადოებაში და როდესაც საზოგადოების დიდი ნაწილი იქნება არა პროსახელისუფლებო, არამედ მისდამი უარყოფითად განწყობილი, მე უკვე წმინდა პოლიტიკური ტექნოლოგიებია საჭირო, რათა ეს დივიდენდები არ დაიკარგოს, რაც მოხდა იანვრის თვეში, 20 იანვარს, რაც მოხდა 13 იანვარს. ახლა დაცვენადირობას რაც შეეხება, ბატონო ამას გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ დაცვენ რომ მიდიხარ თოფი უნდა გქონდეს, მაგრამ დაცვენ რომ მიდიხარ სანადიროს, არ უნდა მიხვიდე ტყეში და არ უნდა აყვირდე დაცვო მოვდივარ სანადიროსო. ესეც არის. თოფი კი უნდა გქონდეს, მაგრამ ისე უნდა წახვიდე, რომ იმ დაცვა არ გაიგოს და ახლა პირდაპირ ეთერში მოგთხოვთ ჩვენ იმას, რომ რა გზებით უნდა მივიდეს დაცვის გაგდებამდე, ის ყველაფერი იმ ყველაფრის დეკლარირება მოახდინოს. ჩვენ უკეთ ხვით მოძივართ სამამდეროს. სამპუნქტიანი შესახება ხომ არ იყო ის შეძახილი, რომ თხის პირას დამდგარი იყო ოპოზიცია. ხოდი შეძახნით სამპუნქტიანი შესახებას დავიდეონებოდა უფრო მრავალ პუნქტიანზე ვისაუბრეთ. ვისაუბრეთ. მე მესმის პატრიციული ექსპერტები შეიძლება პროგრამაში დავეთახოთ, მაგრამ ნუ ვიტყვით მაინც იმას, რამდენიმე ჩამონათვალი იყო შეცდომების და მე უფრო სხვა ჩამონათვალს გავაკეთე. მე არ ამგონია ჩოხის ჩაცმა და ქართული სიმღერისი მღერა იყოს მთავარი შეცდომა ოპოზიციის. მოდით რეალობა შევხედოთ. საპრეზიდენტო არჩევნები მოიგო ოპოზიციამ თბილისში, საპარლამენტო არჩევნები წააგო. და ეს იყო მიზეზი ერთადერთი მარტივი რამის, იყო რამდენიმე ოპოზიციური კანდიდატი ყველა ოლქში. და ვერ მოხერხდა ოპოზიცია შორის. ეს უფრო სერიოზული მგონია მე, ვიდრე თქვა თუნდაც ის რა თქვენ ძალიან. თქვა, ეხლა არ განმეორდება ახლა რომ იყოს. უნდა შევქნათ მექანიზმები და ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი იმაში. მე ჩემი ხედვა შემიძლია მოგახსენოთ. მაშინაც იყო გარკვეული მცდელობა, მაგრამ სავსებით გეთახმებით ითქვა აქ რომ ჩვენ მუდმივად ვუჩქაროთ, აი მამუკამ თქვა და ბევრს ეჩქარება და ვერ ვასწრებთ იმ ჩვენ მუდმივად ვართ რაღაც რეაქციის რეჟიმში რაღაცა მოვლენებზე და ესეც გვიშლის ხელს რაღაც პერსპექტივაში გავხედოთ. ყველა ისურათი ესეთი გადაცემა, სადაც საშუალება გვეძლევა ჩვენ რომ ცოტა რაღაც პერსპექტივაში და სიღრმეში ჩავიხედოთ და არა მოვახდინოთ რეაგირება ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, თუნდაც ენგურხეზის გაყიდვა იყოს თუ ნებისმიერი სხვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ცოტა სიღრმისეულად და თუ მომეცემა შესაძლებლობა, აქვს შესაძლებლობა ბატონკო ამ ცოტას ჩვენ ერთი გადაცემაში არ უნდა აკეთებდეს მაგათ სხვა დროს უნდა აკეთებდეს გეთახმებით, მაგრამ სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკაში მე ეს ყველაფერი გადაცემაში ხარ, რაც საჯაროდ მოხდება უფრო მეტად ეფექტურია, ვიდრე ასე ვთქვათ. მე ყოველ შემთხვევაში ამ კონსტატაციების სამხელოებას ვერ ფლობ, რომ კარს უკან გავაკეთო ის, რაც საჯაროდ უფრო კარგად გამოდის. მე მიმაჩნია, რომ ოპოზიცია მინიმუმ უნდა მოახერხოს. დღეს საარჩევნო სისტემა ისეთი გვაქვს, რაც არ უნდა შევეცადოთ ჩვენ და მივახციოთ საარჩევნო კოდექსის იმ გვარცვლილებას, რასაც ქვია ოპოზიციის მეტი კონტროლი არჩევნებზე, საერთაშორისო დამკვირვებლების მეტი ობიექტურობა.